კიდევ ერთხელ. Საუბარია მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო მაყურებელო ცოტა დაიცავ ტექნიკური პრობლემის გამო ცოტა გვიჭირს კიდევ ეს ცოტა დაგვიანებით შემოვედით 12 წუთი დავაგვიანეთ მაგრამ ამას ავანაზაურებთ აუცილებლად ამ 12 წუთს დავუმატებთ ჩვენ მერე ჩვენ ბოლოში მამასპირიდან დაგულოცეთ მამასპირიდან ძალიან მოგვედატრეთ ვიხანი აღარ შევხვდრივართ ჩვენ მაყურებელს უკვე Dalutșului am fost, m-am avut pe tavada zanul ce da, sikete mițe ce spa urber smaradon be. Amo, dres ჩვენი შეთანხმების სამეფო რომ ჩვენ დღეს გვექნება საუბარი პრობლემებზე, რაც ნარკოტიკებთან არის დაკავშირებული და აი ეს რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ სამშობლოში, საქართველოში, თქვენ დაიწყეთ ამ თემაზე საუბარი, მამაო და ჯობია მეც ჩაგერთვებით ასე თქვათ კანკითხვებით ამ ჯელობით ან რა ვიცი ნახოთ მე როგორ განვითარდება ის კი ბატონო დალუჩელი აყოფოს გვერდმა ჩვენი ქვეყანა სიკეთეროსო გვერდმა ჩვენ როგორ ვიცით ჩემო ძვირფასებო მინდა სვენელს მიმართო საქართველოში უმაღლეს მწვერვალზე არის ასული ნარკოტიკების რეალიზაცია ახალგაზრდები და არა მარტო ახალგაზრდები ნარკოტიკებში იხრჩობა. ჩვენ ვიცით ასევე ის ფაქტი რომ კაზინოები ძარცვავენ ქვეყანას 50 მილიარდიანი ბრუნვას უნდა შარშანდელ წელიწადს კაზინოებს და ასეულობით ადამიანი უბრალოდ თავს იკლავს, ფიფკლობით ასრულებს თავს. ჩვენ ასევე ვიცით ჩემო ვიფასო სვენელებო ქართველებო რომ ეგრეთ წოდებული ღამის კლუბები, ქალყლების ბუნაგებად ვიცენიება და ნამდვილადაც ასე არის. ესე იგი ნარკოტიკები ვიყიდება იქ თითქმის ყოველ კვირაში ისოლებული ახალგაზრდა. იქ არის ქალყლების ბუნაგი, იხსნება ახალგაზრდობა. თითქოს ვიღაცა გამოხდება და იტყვის რომ ეს ხელისუფლება რა შუაში არა ბატონებო ხელისუფლება არის თავში. ხელისუფლების მიერ მიღებული კანონმდებლობით, ხელისუფლების მიერ ფარველობით ხდება ყველაფერი ეს. ქართული ოცნება ბოლო 12 წელიწადია ნარკოტიკებით ეწევა ქართველი გენოციდს, კაზინოებით ეწევა საქართველოს ძარცვას და ღამის კლუბებით კი ეწევა ქართველი ახალგაზრდობის გარყვნილ გათახსინებას. ჩვენ უნდა მოახერხოთ ქართველებო, ვაიზულოთ ხელისუფლება შეწყვიტოს ქართველი ერისა და საქართველოს წინააღმდეგ მსგავსი ქმედებები. უნდა ვაიზულოთ ეს, უნდა შევძლოთ ეგ. ჩვენ ამასინათ ვისაუბრეთ და მე რაც შემიძლია ესე შევთავაზე ხელისუფლებასა და საზოგადოებას განათლების სისტემასთან მიმართებაში, რომ უნდა იქნეს ისეთი კანონი მიღებული, სადაც განათლების სისტემაში გეი აქტივისტი ვერ უნდა შედიოდეს. თუ ის არის გეი აქტივისტი, თუ მას ფული აქვს აღებული იმაში, რომ ტოლერანტი იქნება ლგბტ თემისა და პროპაგანდის მიმართ, ასეთი ადამიანი არ შეიძლება არათუ ასწავლიდეს ბავშვებსა და სტუდენტებს და ლექტორი და მასწავლებელი იყოს სკოლასა თუ უნივერსიტეტებში. არამედ განათლების სისტემაში საერთოდ მუშაობდეს. გარკვეული დროით მაინც მაგალითად 10 წლით მაინც უნდა აეკრძალოს. ესა განათლების სისტემის ჩემი აზრით გამოსავალი. ამ შემთხვევაში რა გამოსავალი არის საზოგადოება
მინდა შევთავაზოთ ჩემი ვერსია ამ გარკვევასთან დაკავშირებით, კაზინოებთან დაკავშირებით და ნარკოტიკებთან დაკავშირებით. კანონით კაცად უნდა აიკრძალოს ნარკოტიკების რეალიზაცია, რეალიზატორებს უნდა გამოცხადეს სამუდამო პატიმრობა. მე ახლა სასულიერო პირი ვარ და არის დახვრეტას ვერ მოვითხოვ და არ ვარ მაგის მოხე, მაგრამ არის ქვეყნები მოგეხსენებათ, სადაც დახვრეტის მუხლი არის ნარკოტიკების რეალიზაციისთვის. სამუდამო პატიმრობა. ასევე უნდა აიკრძალოს კაზინოები, უნდა აიკრძალოს ღამის კლუბები. მე მინდა შეკითხვა დავუსვათ ჩემ ძვირფას საზოგადოებას, ჩვენ ძვირფას მსმენელს. რატომ არ არის თურქეთში ყველაფერი ეს? თურქები უფრო ღირსეული ხალხია ქართველებზე და ქართველებში ვაჟკაცობა არ არის და ღირსება და თავმოყარობა და სიწმინდისა პატივისცემა არ არის. თურქების მიმართ კი არ მაქვს პრობლემა. უბრალოდ პარალელს ვავლებ, რომ ჩვენმა საზოგადოებამ გარკვეული რაღაც ნიუანსები დაინახო შეამჩნიოს. არა ჩემო ძვირფასებო, თურქეთში თუკი მსგავს რამეს ვინმე დაგეგმავს, მაგალითად ნარკოტიკებს გაყიდის, ღამის კლუბს შექმნის და იქ დაიქირავებს გოგო ბიჭებს სექსუალური მომსახურების მიზნით, საზოგადოება შეიკრიბება პოლიციას, პოლიცია ქვია თუ რაც ქვია, საბანკო დამცავების სახეს განუშალება იმათ მისვლამდე საზოგადოებასა და უბრალოდ ანგარის გაუსწორებთ და ძალიან მნიშვნელოვანი რასაც ახლა ვიტყვი. კანონმდებლობის მიხედვით ასეთი საზოგადოება არ იშება. როდესაც ჩვენ გვაქვს კანონმდებლობა, ჩემო ძვირფასებო, რომ თუკი ორმა ახალგაზრდამ იჩხუბა, მათ შეიძლება შეარიგონ და პატარა ხულიგნობისთვის შეიძლება ერთი კვირით და ერთი თვით დააკავოს რომელიმე და ორივე ერთად. თუ ერთ-ერთი მაჩხუბრებს შორის არის ან პედერასტი, ან ტრანსგენდერი, მეორე ციხეს დააშენებენ თავზე. აი ასეთი კანონმდებლობა გვაქვს. ჩემო ძვირფასო მსმენელო, არა გვაქვს ასეთი კანონმდებლობა? თუკი ქართველი ადამიანი ნახეთ იჟება საქართველოში, რა კანონები აქვს მიღებული ოცნებას? კაცობაზე, ღირსებაზე, ზნეობაზე დაცვა თუ დაიწყებ, გიჭერენ. და თუ ვთქვათ ლგბტ პროპაგანდას დაიწყებ, გარკვეულება გათახსირებას, მეძაობის, ნარკოტიკების, კაციშვილი ხელს არ მოკიდებს. ეს არის სიტყვის თავისუფლება. ეს დასავლეთი გვეუბნება, ჯერეთი დასავლეთი რო გავიგო, დასავლეთი გეუბნება. კანონები შენ არ მიიღე? ქართულოცამ არ მიიღოს კანონები. ამიტომ ეს კანონი ერთი რომ აკრძალული უნდა იყოს და მეორე თუკი საზოგადოების ადამიანთა ჯგუფი თვითონ ალაგმავს ღამის კლუბს, კაზინოს და ნარკოდილერს, ასეთი ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი კანონის წინაშე უნდა იყოს თავისუფალი. როგორც ეს ხდება მაგალითად თურქეთში, ირანის სცენება საშიში არის, ახლა ლიბერალისტებისთვის არის ირანიზაცია ნებისმიერ ქვეყანაში. როგორც ეს ხდება და მაშინ ვნახავთ ჩვენ არის თუ არა ქართველი ერის ზნეობის მოყვარული. არანაირი ნარკოტიკის გაყიდვა აღარ მოხდება, არანაირი ღამის კლუბები არ იარსებს, არანაირი კაზინოები აღარ იარსებებს. უბრალოდ საზოგადოება გაცემს პასუხს. მათი სამედრებელი იქნება ხალხს, იქნება პოლიცია მოასწროს. აი ამას უნდა ნატრულობდეს. ყველა ნარკო გამყიდველი, ყველა კაზინოს მფლობელი და ყველა ღამის კლუბის მფლობელი პოლიცია იქნება დაგვაკავოს და არა ხალხი მოვაო. აი ეს კანონები უნდა არსებობდეს პარალელურად და მაშინ ნახავთ ჩვენ ქართველში საითქენა მიდრეკილება კაცობისკენ თუ გათახსირებისკენ. საქმე იმაშია რომ ქართული ოცნება მიზანმიმართულად კლავს ქართველში ქართველობას, ვაჟკაცობას, ღირსებას, ეს თავისი ეგრეთ წოდებული ასეთი მატრიცა შექმნილი კანონმდებლობა და სხვა პროპაგანდით და ასე შემდეგ. მიზანმიმართულად კლავს და ეს უნდა იქნეს გარღვეული. ჩვენმა საზოგადოებამ უნდა შეძლოს
აი გამოდიან და ვიღაცები ამბობენ, აი მე ეროვნული ქართული ოცნება, რა ეროვნული შედალოცვილო. ქართულ ოცნებაზე რომ ეროვნულს ამბობ, ქრისტეს მაინც უღახსენებ მერე. რა ეროვნულია გარყუნა ქვეყანა, ბოლო 12 წელიწადში გაანარკომანა ახალგაზრდა და გაძარცვა კაზინოებით ქვეყანა. რა ეროვნული ეგენი არიან? ერთადერთი რითაც ეგენი ხელისუფლებას ინარჩუნებენ, ყავთ ნაცები ბოლო 12 წელიწადია მათი ლიდერები ბუად და ყოველ არჩევნებზე ყავთ საკუთარი ამორჩეული დაფეთებული. ჩვენ თუ არ მოგწევთ, ხვალ მოვლენ ისინი და ომი იქნება და შეჭამენ იქ და ბუა და აი ესა ჩვენი უბედურება, ქართული ოცნება არის უბედურების სათავე საქართველოში. და ჩვენ უნდა გავარღვიოთ. ხო, დაამატებდი ბაბაო. კი, მამაო, თქვენ თან ბრძანებდით აი მის შესახებ, რომ აი ნარკოტიკებთან დაკავშირებით საუბრობდით და იქ საკითხი წამოიჭრა უსამართლობის შესახებ, თუ რატომ ხდება ასეთი რაღაცები, როგორ არის უსამართლობა და დღეს ჩვენ გვაქვს ასეთი ფაქტი, მამაო, აი მე უბრალოდ მინდა ეს საკითხიც დღეს ჩავთო ჩვენ დღევანდელ საუბარში. არის ასეთი სამოქალაქო აქტივისტი ხატია ჯანაშია, რომელმაც ესე ვთქვათ ორი მიმართულებით, ერთი პირველი მიმართულება გახდათ, როდესაც აჭარაში დიდგორის ესე იგი აღსანიშნავად ჯვრის გამოსახულების ხმალი რომ არის ის დააბრძანა. ამას მოყვა შემდგომ იქ ამის მოგლეჯვა პოლიციის მხრიდან, მერე ეს მოხდა იქ შელაპარაკებაც გარკვეული, რომ აი ეს ჯვარი დაებრუნებინათ ადგილზე. არ წაიღოთ, ხო, ასე მიათრებდნენ იმას მანქანაზე გამოგებს. და ამას მოყვა შემდგომ სასამართლო და როგორც სასამართლომ გადაწყვიტა, ჯვრის დადგმა თურმე ყოფილა, ესე იგი დამსჯადი ესეთი მოქმედება და ხატია ჯანაშიას ან 20 დღით უპირებენ ციხეში ჩასმას, ან უნდა გადაიხადოს ესე ვთქვათ ჯარიმა. ეს ერთი. მეორე, როდესაც სიდონიაც არის ასეთი აქტივისტი სამოქალაქო, მათ ორმა აღმოაჩინეს, რომ სუვენირების მაღაზიაში იყიდებოდა ფალფალოსები, სანთელში ჩამოწმული ფალოსები. და როდესაც ამაზე მიუთითეს გამყიდოს, რომ ჩამოეღო ეს ამ თაროებიდან და იქ ბავშვებიც შედიან, პატარა ბავშვები, ასაკის არ მქონე ბავშვები შედიან და ამას უყურებენ ამ თაროებზე და თანაც საოცარი რა არის კიდე მამოიცი, ამ მაღაზიაში ამ ფალოსებთან ერთად იყიდებოდა ჯვრები და ხატები. და ქართული ატრიბუტიკის მატარებელი ისე ჩოლხა, ხალუხი და ასე შემდეგ. და ამავე დროს აქ იყო ასე ვთქვათ ეს ფალოსები გამოფენილი სახალხოდ. და ამის გამო, ესე იგი, როდესაც შეეწინააღმდეგნენ და იქ შელაპარაკება მოვიდათ, რატომ ხდება ეს რაღაცა და ნუ იქიდან თვითონ მაღაზიის გამყიდველების მხრიდან ჩვენ ამ ვიდეოს უყურეთ, ჩაწერილი არის, იყო გარკვეული ესე ვთქვათ მასხარა დაგდება, რაღაცა ესეთი საუბრები, იქედნური საუბრები და ნუ ეს დამთავრდა ისე, რომ მეორე დღისით მოძღვართან ერთად მივიდნენ და ააღებინეს ეს ფალოსები. მაგრამ მოხდა ის, რომ თურმე ჩატარდა სასამართლო, რომელიც ესე ვთქვათ ბრალდებულად გამოაცხადეს ხატია ჯანაშია, რომელმაც ესე ვთქვათ მივიდა და გამოატანინა ეს ფალოსები და ესე იგი დაუხადაღეს ქონება ისე, რომ არც სასამართლოში შესულა თვითონ ხატია ჯანაშია, არც მიუღია მონაწილეობა იმ სასამართლო პროცესში, არც საქმის მასალები არ გამოგზავნია და ფაქტიურად მოხდა ისე, რომ დააყადაღეს ადამიანი ყოველგვარი სასამართლოს დასწრების, პროცედურული საშინელი დარღვევები მოხდა. აი ეს ორი ფაქტი უკვე მიუთითებს იმაზე, რომ ტენდენციური არის სამართალი ეროვნულად მოაზროვნე ადამიანების მიმართ. და როდესაც ისინი რაღაცა პროტესტს გამოთქვავენ, რაღაცას ამბობენ, ის რომ ეს არ შეიძლება, ესე უნდა გაკეთდეს, ან ჯვარი უნდა დავაბრძანოთ, ან რაღაცა უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ფალოსები მოვაშოროთ, ამ მაღაზიებს ბავშვებმა არ ნახონეს და ესე თქვა არჩევდნენ იმ გარყვნილების მდგომარეობაში. ამიტომ ესე იგი
უნდა დაისაჯონ ესეთ ეს ხო ფაქტიურად ლიბერალური პოლიტიკის გაგრძელება დღევანდელი სასამართლო ფაქტიურად იმ ლიბერალურ პოლიტიკას ახორციელებს თქვენ რასაც ბრძანებდით წელად მომო აი ახლა კიდევ გავცელდა ინფორმაცია რომ გვარამია რომელიც დაიჭირეს თურმე 2000 ლარიანი ჯარიმით უნდა დაჯაგიმდეს და გამოუშვა გავცელდა ასეთი ინფორმაცია და ამავე დროს ადამიანი რომელსაც ჯვარი დააბრძანა მასაც 2000 ლარიანი ესე თქვა ჯარიმა ახლა შედარება ხო უნდა გავაკეთოთ აქ არა აი თუნდაც გარკვეულების ტრიაპტიალმა აკოციალებული ყველა საკრებულოებზე და გამგეობებზე ევროკავშირის დროშას უწოდებენ მისი ჩამოხსნისთვის 2000 ლარი ჯარიმა თუ 1000 თუ რაღაცა და პარალელურად და რაშია გამოვეს ეს კანონმდებლობა ვინ შექმნა ვინ მოაყარა ეს კანონმდებლობა რომ თუ ჩვენ ვეხები სიცმინდეს ლანძღავ ბაცხოვარს ქრისტეს არაფერი სიტყვის თავისუფლებაა და თუ ჩვენ ვეხები ფილებას ეს დაჟადია ეს კანონმდებლობა ვინ შექმნა მამო მე კითხვა მაქვს კიდე არ პარალელური აი ეს ჯვარი რო არის დაბრძანებული პარლამენტის წირდა დროშა რო შემოახიეს ზედა იმ ჯვარს რო ურტყავდნენ ეს დასჯადია არ არის არის ეს პიროვნება საერთოდ დაკავებული არის გარკვეულების ტრიაპკას თუ მიაყენებს შეურაცხყოფას და ქართულ დროშის შეურაცხყოფა საქართველოში დაჟადი არ არის ეს უნდა გავაცნობიეროთ და ეს კანონმდებლობა შექმნა ქართულმა ოცნება და სხვა ვინმე არა ნუ ჩვენ ეს უნდა გავაცნობიეროთ რომ რა თქმა უნდა ის ბოროტმოქმედება პოლიტიკური ბოროტმოქმედება რომელიც ხელისუფლებაში ქართულ ოცნების სახელწოდებით ჩვენ ახლა ამას რო ვამბობ მე რომ კანონმდებლობა უნდა შეიცვალოს თუ ვინმე შემეკითხება ამაობი ჟერავს ის რომ ქართულ ოცნება კანონმდებლობა სურვილი ექნება რომ კანონმდებლობა შეცვალოს და ზნეობრივ ჩარჩოებში მოაქციოსო გამეცინება არა ვიფასებო ქართული ოცნების ხელმძღვანელობა პარლამენტარები კანონებს ხო პარლამენტი გებულობს თავისი გააკეთებენ ეს არის ხელფასების მომატება პრემიების დაწერა ტენდერების მოგება თაკუთარ ნათესავებზე და მე აკატების ჯიბეში ჩადება ამას გააკეთებენ თავისი არ დაჭირდება თქმა ეს გააკეთებო მაგრამ რაც შეეხება ზნეობას ქართველობას კაცობას ქართული გაგებით კაცობას სარწმუნოების ერთგულებას ასე კანონმდებლობის მიღებას ცოცხალი თავით ეგეთი მაგას არ იზამენ არ გააკეთებენ მაგას მაშინ რატომ ლაპარაკობთ ჩვენ იმიტომ ლაპარაკობ ამას რომ საზოგადოების იმედი მაქვს რომ საზოგადოებაში უნდა შეიქმნას საზოგადოებრივი აზრი რომ ჩვენ ქართველებში არის გარკვეული ნაწილი იმის მოსურნე რომ საქართველოში ნარკო ლიბერალიზაცია უნდა აიკრძალოს და ნარკოტიკი გაყიდვა უნდა იყოს კაცად დაჟადი კაზინოები უნდა აიკრძალოს გარკვეული ბუნაგები უნდა აიკრძალოს ვიხაცები რაღაც ჯგუფი ამის უნდა არსებობდეს დღეს ფიქსირდება რომ საქართველოში ამის მოსურნე არავინ არ არის ეს ხალხი ისია გაბნე სინამდვილეში ბევრს უნდა გადავამბობ რა უნდა მაგრამ ეს გაბნეულია ეს ხალხი და შესრუტული ხალხ ქართულ ოცნებას და ატყუებს რომ ის ქართული ოცნება არის ეროვნული და შემდგომ ეს მოჯადებული წრე უნდა გაირღვეს ჩვენ მე მინდა საზოგადოებას ვუთხრა აი შევახსენო 21 5 ივლისი არა ძალადობას ებიჭირებოდნენ ძალადობას ქართული ოცნების ლიდერები ოლაპარაკე თავები ინტერვიუებში მიცემ ვაიმე ვებიჭინები ძალადობას მე ვებიჭინები ძალად იფრანჭებოდნენ კამერის დიდი ამატარაიან 5 ივლისის მერე პატარა ხანში უკან ძალადობას არავინ აღარ ებიჭირება უფრო მეტის ახლა ქართული ოცნების მომხრეები კომენტარებს რო წერენ პირდაპირ კაცო ქუჩაში ჩაქოლვას ითხოვენ მობიტინგებისას ძალადობას აღარ ებიჭირებიან ამ გამოიწვიეს ჩვენმა აქტიურობამ გამოიწვია ახლა მეორე ფაქტი
აი მაგალითად სიტყვა პედარასტი თუ ამას ვიტყოდი წამოხსნებოდა ეს ეთერში და ტელევიზია ოსტივი სათორბო ტელევიზიურ ლაპარაკობ ბაბაო იმა ლიბერალ ტელევიზიებზე იქით აღარ ვამბობ ოპოზიციურ ტელევიზიებზე სათორბო ტელევიზიებზე ჰომოფობია განცხადება ჰომოფობია როგორ შეიძლება სექსუალურ უმცირესობებს ასე მიმართო რატო გამოუშვეს იმედიდან ჩინური რემბო ელტონ ჯონს გადაგული ფრაზა პიდარასტეს არ უთქვია ახლა რატო მოუყარეს მაგალითი აგერ ახლა გუშინდელი ინტერვიუ არის ლიბერალური ჟურნალისტი რომ რა სპეციალისტის ხელმძღვანელთან ინტერვიუს იღებს რუსეთს ჩავაბაროთ თუ ეს რომ პროვოკაციულად ეკითხება რას პასუხობს აბა პიდარასტებს ჩავაბაროთ ქვეყანაო სადახარ იმედელებო პოსტიველებო ბოლაპარაკეთავებო ცნებისნებო აღარ არის ჰომოფობიური განცხადება პიდარასტობა პიდარასტი სიტყვა აღარ არის უბრალოდ ჩაოლებრივი ტექსტია რა გამოიწვია ეს შემოძვირფასებო სპეციალისტი მარტო ჩვენმა აქტიურობამ გამოიწვია ეს აღარა პროტესტები აღარ არის ჰომოფობიური აბა ათი ნახეთ ათი ამ სიტყვის ხმარებაზე ჟურნალისტი თუ გააჩერებს ვინმე ჰომოფობიური განცხადება არისო აღარ იქნება უკვე ეს გადაწყდება ასევე უნდა მოხდეს ამის გადატეხვაც აუცილებლად უნდა მოხდეს უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ უნდა მოახერხოთ ამის საუბარი ეს იქნება სოციალურ ქსელები ჩვენ ტელევიზიაში ვინ მივასვენიეს ვაო ვინ დაგვიძახებს ტელევიზიაში ლაპარაკოთ ასე სოციალურ ქსელებში უნდა ვილაპარაკოთ და ურთიერთობაში როცა თანამდებობის პირებს შევხვდებით მithumedes პარლამენტარებს თუ შევხვდებით თუმცა პარლამენტარებს 20 წელიწადში ერთხელ ნახულობს საზოგადოება პარლამენტარებს წელიწადში ისიც არჩევნების წინაპირობებში გამარჯვებას გააჩერებენ მანქანას გადმოვლენ მანქანიდან და ესენი ხალხის 4 წელიწადში ერთხელ არჩევდებათ მე ხوار გნებად როგორ მზადებით მოიკითხავენ და კიდე არქინებული ხმოები ვითარია და აი მაპატიეთ სულად კონკრეტულად პირდაპირ ლაპარაკი მახასიათებს თორემ არავის სუდათ არ მინდა მოვცენ მაგრამ არქინებული ხმოები ვით ვეიბი ეკა შეგუგური ფულ დავირიგებს ახლა ეს მოვცენ რაღაცა ვარ ამ დღეში და სადაც შევხვდებით სადაც ნახავთ შემოქართველება უნდა უთხრათ პარლამენტარებს პარლამენტარს სად ნახავ ახლა აჩვენება ალჯაიერა და საგანახავთ მაგრამ სარგეთო წააწყდები უნდა კომენტარი იქნება სოციალურ ქსელებში და უთხრათ როდის შეწყვეტ ქართველი ერის გენოციდის ნარკოტიკებით როდის შეწყვეტ ქართველი საქართველოს ზარსვას კაზინოებით და როდის შეწყვეტ ახალგაზრდების გარყვნას ხამის კლუბებით. ეს ხელისუფლება უნდა ხმამაღლა. როდის საზოგადოება უნდა დავიწყოთ აქტიურობა აუცილებლად ამ მიმართულებით. ყველა აუცილებლად ამოიღოს ხმა. და მე წინადადება ჩვენ ვისაუბრებთ ამის საუბარზე, ბაბო, დასაუბრებ ვარ რომ პერიოდულად ჩვენ ღია ცის ქვეშ პარაკილში გადავიხადოთ მე ვთხოვოთ რომ იძულოს ხელისუფლება შეწყვეტოს ქართველი ერის გენოციდი და გარკვევა გათახსენების რეჟიმში ყოფნა და ზარსვა მისი კაზრებული მე ვთხოვოთ ეს იმიტომ რომ ხელისუფლებას ვთხოვოთ და ხელისუფლების გამგეცებელი არ არის მე ვთხოვოთ რომ ხელისუფლება აიძულოს როგორმე და ეს როდის აღსრულდება აი თარწმუნებული ვარ რავაო 50 კაცი თუ შევიკრიბებით არ მოხდება მაგრამ 1000 კაცის კი საკმარისი იქნება ბაბაო მაგალითად პარლამენტის დიდ ჯვართან მუხმუდრეკილი რომ დავდგეთ პარაკლისი გადავიხადოთ სავედრებელი ღმერთო აიძულე ჩვენი ხელისუფლება რომ ქართველების გენოციდი შეაჩეროს ნარკოტიკებით აიძულე მოახდინე ისე რომ შეაჩეროს ახალგაზრდების გარყვნას ხამის კლუბებით. აიძულე რომ ქართველი ერის ზარსვა კაზინოები შეაჩეროს. 1000 კაცის
რომ შევიკრიბოთ უფალი მოგვისმეს დარწმუნებული ვარ მამაო მოგვისმეს მაღალი ღმერთი მაგრამ ამის სურვილი ნახეთ ვიღაცა იტყვის რომ ამის სურვილი ბევრიაო ამას მამაო და განმოგცემ სიტყვას მამი რო ვიწყებ ითხავს საუბრობ ამის მოსურნე მამი ბევრიაო ვიღაცა მეტყვის მოსურნე კი არის ბევრი მაგრამ გაბედულება რა აქვს ამის თქმა დაჟადია დღეს ამიტომ ადამიანებს ამის თქმის ეშინიათ მოსურნე ის რომ ლიბერალური სისტემის მიმართ და ამ გარკვეულების მიმართ ძალადობის მოსურნე 21-5 წელი საქართველოს იყო მაგრამ გაბედულება აყდა და რამდენიმე ვამბობდით ამას ის რომ პიდარასტი უწოდო ვაინესი ჰომოფობია ამის მოსურნე ბევრი იყო მაგრამ გაბედულება აყდა დღეს უკვე აღარ არის დაჟადი და უკვე ბევრი აქვს ამას ნომისლების კი დღესაც ამის მოსურნე ბევრია მაგრამ დღეს ამის თქმა დაჟადია რატოა დაჟადი ხელისუფლებასთან ურთიერთობა გაგიფუჭდება და რაღაცით ხო ხარ დაკავშირებული რაღაცით ხო და მოგაგებიოს აცხავ ფინანსური ამბები ხო და ამიტომ თავს ვიკავებ გაბედულება გვაკლია თუკი 1000 ადამიანი მაინც გაბედული იქნება იმისა რომ ღმერთს მხოლოდ ერთად ქართველი ერის გენოციდი შეჩერება აუცილებლად შეჩერდება გენოციდი რომელსაც ახორციელებს ქართული ოცნება ბოლო 12 წელიწადია და 10 და აპირებს გაგრძელებას მამაო ხო თქვენის ნებართვით ესე იგი პირველი რაც მინდა ვთქვა ესე იგი ქართული ოცნების გაკონსერვატორება რამ გამოიწვია აი ჩვენ გვახსოვს ხო ამას ინუძღოდა ოჯახის სიწმინდის დღე რომელზეც გამოვიდა დაახლოებით მილიონამდე ადამიანი ანუ ამ პატრიარქის მიერ დაწესებულმა დღესასწაულმა ოჯახის სიწმინდეზე გამოაჩინა რომ ხალხი არის კონსერვატიულ აზროვნებაზე გადასული ისინი გრძნობენ იმას რომ საჭირო არის მარტო ოჯახი ეს ისეთი უზარმაზარი მცნებაა რომ აქ ყველაფერს მოიცავს ყველა პრობლემას ბავშვების გარყვნას განარკომანებას ამ ღამის კლუბებში მათ იმას მოქმედებას და მე ასე ვთქვათ დაუყვას ამ მიმართულებით კაზინოებში სირბილს ახალგაზრდობის ეს ყველაფერი გამოჩნდა რომ ოჯახის სიწმინდის დღემ გამოაჩინა ნაცვლად რომ ხალხი არის კონსერვატიულ ნარატივზე, კონსერვატიულ აზროვნებაზე. მას ჭირდება სახელმწიფოში კონსერვატიული ხელისუფლება. აი ეს იყო მიზეზი იმისა, რომ უცბად ჩვენი, ასე ვთქვათ, ქართული ოცნება, რომელიც ლიბერალური, ეს პირდაპირ უნდა ითქვას, ლიბერალური პოლიტიკის გამტარებელი იყო, ლიბერალური იდეოლოგიის დამკვიდრებელი იყო და სწორედ ის ჰომოფობიები ის ყველა ის ნარატივები რაც არსებობდა რომ ამ დროში შეურაცხყოფა დაჟადია ასე შემდეგ ეს მომდინარეობდა ამისგან და ბოლოს როდესაც მათ ასე ვთქვათ შეცვალეს თავისი პოლიტიკა გარეგნულად შეიძლება ითქვას იმიტომ რომ მაინც ჩვენ ვხედავთ რომ რადიკალურად აქ არაფერი არ შეცვლა მხოლოდ ორი კანონია მიღებული რომელიც მეტნაკლებად ახლო არის ასე ვთქვათ კონსერვატიულ იდეოლოგიასთან, მაგრამ დანარჩენი ჩვენ გვახსოვს რომ შევკვირდნენ რომ სიწმინდეების შეურაცხყოფის გამო იქნებოდა აუცილებლად კანონით დასჯა. ხედავთ, ჩვენ ხედავთ რომ ჯვარი კაცო მოგლიჯეს პოლიციელებმა აკტრიეს იმითი მანქანით და ამის გამო დასაჯეს ვინც დასვა ის ჯვარი, ხო? ფაქტიურად გამოდის რომ საწინააღმდეგო ქმედებები ხდება. ეს არ ვიცი, რისი ბრალია, სასამართლოს ბრალია თუ იმ პოლიტიკის ბრალია, რომელიც არის ორმაგი, შეიძლება იყოს ორმაგია. დია. თურქეთის სიამოვნო იქა. ის აკარაჟი გასაგები იმათ უნდა ასიამოვნონ, იმიტომ რომ ის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია და სტრატეგიული პარტნიორები იცვლებიან, მამაო, პოლიტიკა ისეთი რამეა, რომ დღეს რო შენი ის არის. მამაო, სტრატეგიული მაგაში გახლავთ თელისა. ასე რომ ეს
პოლიტიკა შეიძლება შეიცვალოს, დღეს იყოს ერთი, ხვალ იყოს მეორე. და ამას ყველა სოფლიო პოლიტიკაში დღეს ხდება სოფლიო გადანაწილება. აი ამ სოფლიო გადანაწილებაში ჩვენ არ უნდა მოვყვეთ რაღაცა იმაში, რა ვქია. ორ ქვაშუა, ორ რაღაცა ესეთ შეჯახების ადგილზე. ამიტომ საჭირო არის მართლაც თუ ამ პოლიტიკას ეწევა ესე იგი ჩვენი მთავრობა, ჩვენი ხელისუფლება, მაშინ მართლაც აი ნარკოპოლიტიკას უნდა მიხედოს აუცილებლად და ჩვენ ამას ყოველდღიურად შევახსენებთ, იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდობა იყო, ჩვენი შვილები იღუპებიან კაცო ამაში. ამის კლუბებში იყუნებიან ჩვენი ახალგაზრდები და საჭირო მდგომარეობა რა ის ჩვენ მოძღვრებმა ხო ვიცით მამაო რამდენი აღსარება გვაქვს მოსმენილი რა საშინელებები გვაქვს მოსმენილი ყურით არ მოიწმინება და გული როგორ გვიძლებს კიდე და რო არ გვისკდება კიდე არ ვიცი ისეთი რაღაცები გვაქვს მოსმენილი ამ რა ხდება იქ ამ საზღვრებში და პლუს ამას კიდე ემატება კიდე ესე თქვათ იმ ძარცვა გლეჯა ქართველი ერის ამ კაზინოები და ამიტომ ამას მიხდოჭირდება თუ შენ მართლა კონსერვატიულ ნარატივს მიყვები და მართლაც ესეთი ესე თქვათ შეებრძოლე ამას ყველაფერს ამ იდეოლოგიას სადაც ქვია ლიბერალური იდეოლოგია და დღეს უკვე ჰომოფობია და არ ითვლება მართლაც პიდარასტი, იმიტომ პიდარასტი არ არის მამაო შეურაცხყოფელი სიტყვა პიდარასტი არის მეცნიერული ტერმინი და აღნიშნავს მამაცლოს, მეტი კი არაფერი არ არის, მაგრამ რა შეასაქმე იცი, რომ ამ მეცნიერული ენით ელაპარაკები, კი არ უნდა თავის მოსმენა. ხო და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მართლაც უნდა ჩვენ ვიაქტიუროთ საზოგადოებამ, უნდა ჩავერთოთ ამ პროცესებში აუცილებლად. ჩავერთოთ იმითი კი არა, რომ აი რაღაცა რადიკალური, რევოლუციური რაღაც სცენარები განვახორციელოთ, არა, ამაზე არ ლაპარაკი. შევახსენოთ და ვიძახოთ, რომ საჭირო მოვაროთ ამას. ნარკოპოლიტიკა უნდა გამოსწორდეს. ნარკოპოლიტიკა უნდა იყოს ასეთი, რომ აუცილებლად უნდა გამოუცხადდეს საღვთო სასიცოცხლო ბრძოლა ნარკომოვაჭრეებს. გამოეცხადოს ბრძოლა ამ კაზინოების პრობლემებს, და საერთოდ ყველა ამ სისტემას, რომელიც მიპირდაპირ მართლაც მიმართულია ქართველი ერის გენოციდისაკენ. ჩვენ ამას ვხედავთ ამ ყველაფერს და ვაანალიზებთ და გული გვისკდება იმაზე, რომ ხვალზე რა საშინელებები შეიძლება კიდე მოყვეს ამ ყველაფერს კაცო. მათი ფორმულირება როგორ არის იცით მამი? აი ესე ამბობენ. კაცო, ვისაც ნარკომანობა უნდაო, ისო მაინც ნარკომანი იქნება, ვისაც ბოდიში მაპატეხა სიტყვაზე, საზოგადოებას, ვისაც ბოზობა უნდაო, ის ბოზი მაინც გახდებაო. ვისაცო ეს ფულიო არ ესე არენანება გადაყაროს იმ კაზინოებშიო კაცო. გესმით რაზე ალაპარაკი ის აი გუგრილობის რადონი არის. როდესაც შენ ვისაც უნდა მაინც მოიპარავსო, მაშინ ამგალობს ქურდობას. დიახ და ესე იგი ამ ფორმულირებას დავამთავრე ორი სიტყვა და დავწერე და დიახ ორი სიტყვა დავამთავრე. მოგზალება ბოლომდე ეს არაშაული ადამიანებში არ იქნება მოგვიგლება. ჩვენ როგორი ვივართ, როგორი კანონმდებლობა, როგორი ატმოსფეროს ქმნით ირგვლივ საცხოვრებელ ატმოსფეროს. როგორ ქმნით? ანუ ქურდობა დაჟადი არის თუ არა, ქართველების პროპაგანდა არის თუ არა დაჟადი. აი მის მიხედვით არის თუ არა, ბოლომდე ყველაფერი აი ეს არც აიგზავნება მიწაზე. მე რა მახსენდება მამაო, ის შეიძლება ვიღაცას გონია რომ ჩვენი ლაპარაკის შედეგს არ დადებს. ზუსტად 2003 წლის არჩევნები რო იყო, ერთ პატარა ჩემი ცხოვრებიდან მოყვები ერთ პატარა დეტალს. არჩევნები რო იყო, რევოლუცია რო მოყვა მერე. ახალი ნაკურთხილო ჩემი სოფლის ტაძარი. და იყო შეხვედრა ცენტრში არის, სოფლის ცენტრში და იქ დარბაზი, ახლა დარბაზი დაგრეული საღადა დარბაზი ჯერუსალემში. იყო შეხვედრა სოფლის მოსახლეობასთან. დეპუტატობის კანდიდატი და იგი იყო მოსული. ახალგაზრდა გოგონა შემოვიდა და ჩემთან ტაძარში ეზოში. აბიტურიენტობისთვის იყო რა და სტუდენტობისთვის დებოდა და შემეკითხა. რაც როგორ ფიქრობ, ვაო, ეს ხალხიო, სლამ ამბავია საინტერესოა, თქვა, იქნება თუ არაო, თქვა ღვთისკენო, ანუ ვიმოიგებს რა რაღაც. აი მე უთხარი შილომეთქი ეს
ხელისუფლება რელიგიური არის თუ არა, ან იქნება გვეყოლება თუ არა რელიგიური ხელისუფლებაო, ამ გავს ეკითხა. ნახე შვილო მეუთხარი. დარბაზიდან რო გამოვიდა ამთავრდებოა, მეუთხარ შეხვედრა. ამ ხალხს აზრის ეზოს უნდა გაუაროს ორი მხრიდან. ასე ერთ კედელს უნდა გამოუაროს და მე რაზე შემოუაროს. უბრალოდ სვენელისთვის რომ გასაგები იყოს. შემოუარდა მე მიდიან სახლებში. ხალხმა მეთქდა. ეს კანდიდატი ვინც შეხვდა ხალხს. აღარ დავკონკრეტები, ახლა სახელი და გვარი. არა, საჭირო არ არის. ბოლოს მეთქი. ეს ხო ახლა ბუნებრივია. ბოლოს გამოვამეთქი. ხალხმა მეთქი. ტაძართან გავლისას თუ პიჯვარი გადაიწერა ნახევარმა თუ არა 30%-მა მაინც ეს კანდიდატი შემოვა მეუთხარ ტაძარში მომიკითხავს დიდი სიყვარულით პატივისცემით ხეთს მომიხრის დედა და დაგერა ვარ და რა გინდა და რაღაცა თქო არიქა და მარიქას დაიწყებს თუ აქ ძალიან იმეულად ვამო და თუ კი ხალხმა მეთქი ისე გაიარა ტაძარი ვერ შეამჩნია ეგ კაციც მეთქი კანდიდატი რომელს დაიჩიოთ ისე გაივლის ვერცე ვერ დაგინახავს ამ ტაძარს აგერა ხარ დააკვირდი რა მოხდება ახლა გეხიმება მამაო და ბოლო ფინალი იყო და მამას პირი საიდან ისოდი ასე ზუსტად ამ ბავშვს ასე შეშფოთებულმა გაცუფრებულმა მითხრა რაც ოდდა უნდა შემოიფასებო ესენი არიან ახლა ვინც პოლიტიკაშია ხელისუფლებაში ვინცაა ვინც ადრე იყო მიშაზრო შევანაზვის იყო 99% არის ფარისეველი ფულის გიციან რატო არიან პოლიტიკაში ფულის კეთება უფრო ადვილად ეგრეთ წოდებული დაღრმაოი ფული მოდის პოლიტიკი მიდუარ პოლიტიკაში თუ საქმე საკეთებდა კი არ არის თუ ვინმე ნაძირალა არის ჩვენ ქვეყანაში პოლიტიკაში მოიყარა თავი ბოლო 30 წელიწადია ამიტომ არის საქმე და ვაკვირდებოდა ის აკვირდება საზოგადოების რეაქციას თუ საზოგადოება ხალხმა გაიარა ისე ტაძარი ვითომ არ არსებობდა ისიც ისე გამოვიდა ვერ დამინახა ხარებში ვერ დამინახა და ეს ხელისუფლებას ასია მეგობრებო მე მინდა აი თანამდებობის პირები ჩვეულებრივ პირის წირვებზე 10 კაციდან რამდენი არის იტომოურა ვიდეო კამერები რომ უყვება და აჩვენები რო არის ინტერვიუს კი არ გულისხმობ ვინმე გინახავ ხალხო ეკლესიაში ბრევლად 1-2 ადამიანი ყველაზე არის ხება მეტრიანი საათრებით ხოდგანა აღდგომის დღესასწაული არა კამერები და წინასაარჩევნო კი არ ვამბობ ჩვეულებრივად და ბრევლი ხوار ტაძარში ბრევლს ვეკითხები ჩემი მრევლი სხვისი მრევლი თქვენი მრევლი თანამდებობის პირები გინახავთ ვინმე საერთოდ გვერდთან ერთად შეძლებენ გამიგარი გინახავთ ეგენი სხვა გრაზომილებაში ცხოვრობენ მამაო და შემოძვიფასოთ სვენელო სხვაგან ცხოვრობენ ჩვენთან ერთად აი ფილმი რო არის ლონდრე როლაპარაკობენ ეგეთი ხალხიო ხალხი ერეგო აგდებულად როლაპარაკობენ ხალხზე ეგრე ლაპარაკობენ ვერ პასებოთ ქვენზე მაგ ხალხი ეგენი ელიტა არის ეს ხალხი არის ბო მაგართვის უბრალოდ 4 წლის 4 წელიწად ერთხელ ახსენდებით გამარჯვებას ბაქანჯერას გადმოვლენ და გელაპარაკებიან როდემდე უნდა ვიყოთ ასე ღირსება აყრილები ჩვენ უნდა თქვათ ღია ჩვენი სათქმელი ჩვენ თუ ვიტყვით ჩვენ სათქმელს ხელისუფლება დააკვირდება ჯერ თუ კი ბევრი ვიტყვით ეგრევე დაიწყებს რას ლაპარაკობთ ეგ რა ხდება ეს რა გავიგე ეს რა მოხდარა თურმე ხამის კლუბებში გაკურებული სახეებით ასე დაიწყებენ ლაპარაკს მეგობრებო ოღონდ ეს ჩვენ უნდა მოვინდომოთ რაც უფრო ხშირად დავაფიქსირებ და ბევრი ვიქნებით ხელისუფლების პირები ასე დაიწყებენ ლაპარაკს თუთი დაიწყებენ ლაპარაკს ეს იმიტომ ფარისევლები არის ბუნებრივი უნდა ვაიძულოთ კი მამო მე მაგალითად ეხლა ვფიქრობ რომ ეხლა უკვე არის მოვიდა დრო საზოგადოების გამოგვიძების იმიტომ რომ ჩვენ ცალკეულ შემთხვევებში გვესმის ადამიანი
ჩვენებისაგან და ზოგ ასე ვთქვათ, ზოგს პირადად ვისმენთ, ზოგს სოციალურ ქსელებში ვკითხულობთ, ზოგი სხვადასხვა ასე ვთქვათ ადგილიდან გვატყობინებს რაღაცას, რომ ისინი შეწუხებულები არიან ამ თემებთან დაკავშირებით. თქვენ სწორად ბრძანეთ ეხლა, რომ თითქოს საზოგადოება არის აი გაუბედავი ამ ყველაფრის გამოსახატავად და აქ ლაპარაკი არის რაზე იცით, აი უნდა ასე ვთქვათ საზოგადოებამ შეძლოს ის რომ თავისი ეს პრობლემები რომლებიც არსებობს ამდენი წლის განმავლობაში გამოიტანოს და თქვას რომ აი იმის მოწესრიგებაა საჭირო და მოაწესრიგეთ აუცილებლად გადაწყვეტილება მიიღეთ ისეთი რომ ეს საკითხები მოგვარდეს ერთხელ და სამუდამოდ რომ არ იყოს ეს მდგომარეობა რომ ჩვენი შვილები არ იყვნენ განწირულები იმისათვის რომ ხვალ რა დაემართებათ ამ მიმართულებით რომ შეიძლება ან ნარკომომხმარებლები გახდნენ ან ესე ამ გარყვნების ბუნაგში მოხვდნენ და იქ ვიღაცამ ეს გარყვნას გაუბედუროს ან კაზინოში შეიტყუონ და იქ მერე ოჯახები და სახლები და ყველაფერი გააყიდინონ ან კიდევ ყველაფერთან ერთად და ამასთან ერთად ჩვენ ერთი რამე გვავისწრება კიდევ რომ ჩვენ ისა რა ქვია ვცდილობთ იმას რომ თითქოს ჩვენს გვერდით არაფერი არ ხდება ცუდი და თითქოს თვალები ყურები ყველაფერი დახშულიყო და პირზე ხელი გვაქვს აფარებული ეს არ შეიძლება უნდა აუცილებელია ამისი საზოგადოებამ დაიწყოს ამ მიმხრივ აქტიურობა აი თქვენ რომ ბრძანებდით ეხლა რომ ჩავატაროთ პარაკრისი მოვიდეს ხალხი იქ რომ ჩვენ ვილოცოთ და მართლაც უფალი შეისმენს ჩვენ ლოცვას და თავისთავად ცხადია რაც შეუძლებელია კაცთაგან შესაძლებელია უფლის მიერ უფალ შეუძლია ყველაფერი გადაწყვეტოს მხოლოდ საჭიროა გულწრფელი ადამიანების გულწრფელი თხოვნა უფლის მიმართ და გულწრფელი ლოცვა რომ უფალო მოგხედე უფალო დაგვიცევ გადაგვარჩინე თუ ამას გავაკეთებ აუცილებლად შეისმენს უფალი და მე რა ხდება მამა ვიცით აი თვით ტერიც კი როცა ტერი მოდის ხო იმის გონებაში უფალი მე დასახავს სხვა აზრს სხვა ფიქს იმისას რომ ეს მოდი ამას არ გავაკეთე მოდი ამას გავაკეთე ეს ჯობია და ეს ყველაფერი იქნება სწორი გზა თუ მთხოვნელი არ გამოჩნდა პრობლემები არ გადაწყდება ასე სხვანაირად თავისთავად არ გადაწყდება ჩვენ მივეჩვიოთ უზრუნველობას რომ გვინდა რომ დავжეთ და აი ხშირად მოგვისმენია ესეთი მამა თქვენს დამეთანხმებით რომ რატომ საპატრიარქო არ ამბობს ამაზე არაფერს რატომ არ გამოდის საპატრიარქო ქუჩაში კაცო საზოგადოება რატო არ გამოდის ქუჩაში გამოვიდეს საზოგადოება დაუდგებით გვერდით გამოვიდეს საზოგადოება თქვათ რომ ამის გაკეთება არ შეიძლება და ჩვენ დავდგებით მათ გვერდით მაგრამ ჩვენ ვხედავთ სულ საპირისპირო მოქმედებას ყველა ეხლა ვინც გვისმენს და ვინც მოგვისმენს მომავალში შეიძლება გული ვატკინოთ ეხლა ასეც ვამბობთ მაგრამ ეს ასია თქვენ უნდა იაქტიუროთ საზოგადოება უნდა იაქტიუროს და ჩვენც თქვენ გვერდით დავდგებით რაზეა ლაპარაკი ჩვენ ჩვენ ვილაპარაკებთ ამ ფურუნკულს ასე ვთქვათ გავხსნით და დაგანახებთ ამ ტკივილს დაგანახებთ ამ იმას გაფუჭებულ საქმეს მაგრამ ჩვენ ვერაფერს ვერ გადავწყვეტავთ თუ საზოგადოება ჩვენ გვერდით არ დადგა და თუ საზოგადოებამ არ მოინდომა ამის კეთება მარტო კაცი ჭამაში ცოტოა რა თქმა უნდა თუ კი საზოგადოება გაბედულება არ იყო გაბედულება სურვილი მეუს აქვს რა კიდევ ვიმორ სურვილი აქვს მეუს მაგრამ გაბედულება რა ხალხს იმიტომ რომ იმის დაფიქსირება რომ დღეს ნარკოტიკებით ხელისუფლება ეწევა გენოციდს ქართველი ერისის ამის თქვა საშიშია ხელისუფლებას ურთიერთობას გაფუჭდება და მე პატარ-პატარა რაღაცა შეიძლება მოგახდეს აი მოგახდეს ამიტომ ეს საშიშია დაჟადია თუ კი ვიტყვით რომ ხელისუფლება ხელს უწყობს კაზინოების ნეშოობით საქართველოს ძარცვას ამის თქვა საშიშია გაბედულებაა ხალხო განა ვერ ხედავთ ხალხი ამას და ახლა წლევანდელი წელი უბრალოდ 25 წელი არის შანსი არჩევნების წელი არის მამა თუ კი ჩვენი აქტიურობა იქნება შესაბამისი ხარისხით ეგერი ისე დაიწყებენ მაგალითად თეორიაში ვამბობ თუ კი ჩვენ შევძელით და მაისამდე ხალხის აქტიურობა ამ მიმართულებით გააქტიურდა ხალხი მაისიდან ოქტომბერში ხوار არჩევნები ხელისუფლება ვერ იცნოთ მეგობრებო ისე დაიწყებენ ომს რა ქვია დაჭერები დავარც ახლა დაიწყეს დაჭერები ნაცრების მაგრამ ბოლომდე მაგათი მაინც ამჯერა ახლა გაუჭიდა დამეტანი
ამხობდნენ და ახლა იძულებულები რაღაც უნდა ქნან. და ბოლომდე ამჯერად მაგათი მაინც ეს ნაცებს არ შეიძლებიათ, მაგრამ იმიტომ რომ მე რითი შეაშინებენ საკუთარ ამოქმედებს. ინფორმაცია მართალია თუ არა, მაგრამ გვარამიას უშვებენ მამაო თუ იცით? 12 დღეა კაც გვარამიას მამაო ახლა ოცნება რას დაიჭერს, მამაო მე არჯერა, მამი არჯერა ეგ. არჯერა მამაო მე რომ ოცნება გაანეიტრალებს ამ დანაშაულებრივ ვაკვიას პროგრესორულ სინდიკატს. მე მაგის მე პირად არ ვიჭერა ეს. ეს რაღაც ვიჟენიებს მოახდენს, რომ ამორჩეველი კიდევ ერთხელ მოარყუოს, რა ხო ხედავთ აწესრიგებენ რაღაცები. ნახოთ, მე თუ შევწდები, მამაო, კი არ მეწყინა. შევწდეთ რაზე ლაპარაკი. მაგსაკეთში თუ შევწდები პირიქით. არა. რა ვიცი, რასაც ვაკვირდები ჩემს პოზიციებზე, არ მახსენდება რომ შემთან იყავი ხოლმე, თითქმის წინასწარ ვამბობ ხოლმე, რას იქნება თქო. ოდა ახლა 25 ჩემო ქართველებო, ძალიან დიდი შანსი გვაქვს რომ რაღაცები ოცნებას ავაგზავნოთ, იმიტომ რომ შემოდგომაზე არჩევნებია. 26-ში, 27-ში, 28-მდე 3 წელიწადი არჩევნები არ იქნება და 25-ში თუ კი ვერ შევძენით ადგილობრივ არჩევნებზეა ლაპარაკი, ხო? აღარ არის, მამი თითქოს აღარავინ აღარ დაარტყა. 3 წელიწადი ოცნება ბიუჯეტის ძარცვის გარდა რამე აკეთოს გამორიცხული. შანსი აღარ არის მე. ახლა გვაქვს შანსი ვიმოქმედოთ ქართველებო. შანსი გვაქვს ვიმოქმედოთ. იმედი მაქვს შევძლებთ. ღვთისმსხალობით, ღვთისშემწეობით და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის საფარველით. შევძლებთ. თუკი ჩვენ აი კიდევ ვიმეორებ 50 კაცი არა, მაგრამ 1000 კაცი მაინც რო გამოჩნდეს სურველი, შევძლოთ 1000 კაცის მობილიზება რისთვის? აი რისთვის? აი მაგალითად ჯურისინ რუსთაველზე, ჯურისინ მუხმოდრეკილება წავიკითხოთ პარაგის. თხოვნა ვეძება ღმერთის მიმართ რა? არა, საჯარო სივრცეში ვამბობ ამას პარაგის, იმიტომ რომ საჯარო სივრცეში უფრო ეფექტურია თუ არა, კაზრები კი ბატონო. კი. თხოვნა ვეძება ღმერთის მიმართ. თავრობის მიმართ თხოვნის სრული არ აქვს. კიდევ რაც მე გულწრფელად ვამბობ, ამ თავრობას რა თქო შენი ტიმი არ და რა სამკალავები არიან. ღმერთის მიმართ თხოვნა უფალო დაგვეხმარე, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ შეწყვიტოს ქართველი ერის გენოციდი. რასაც 12 წელი ახორციელებს ნარკოტიკებით. დაგვეხმარე უფალო, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ კაზინოებით შეწყვიტოს საქართველოს ძარცვა. და დაგვეხმარე უფალო, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ღამის კლუბები აკრძალოს და შეწყვიტოს ქართველი ახალგაზრდების გარყვნა და გათახსირება. დიახ. აი ეს ეს ამ მიმართულებით დავთხოვოთ უფალს, მუხმოდრეკილმა და რა შეიძლება მეტმა. და ეს შედეგს დარწმუნებული ვარ. ოღონ ახლა 10 კაცი და 15 ვერა, მაგრამ ეს 1000 კაცი მაინც თუ ვიქნებით, უეჭველი დადებს შედეგს. უეჭველი დადებს შედეგს. იმიტომ რომ შემოდგომაზე არის არჩევნები. ოცნება. დიახ. უკვე ოცნება გადასულია რა რეჟიმში, რომ ლაპარაკობენ. პირიდან უჩანთ ალტიპოს ლოგო. ხოლა ეს უნდა გავაგრძელოთ. როგორც ქართული ამბანძანუარი კეცის სანამ ცხელია, წადი მანამდე უნდა გამოაცხო. ახლა კეცზე უნდა თქოს, მამაო, ისე პრინციპი კი აცხება, რა ალაგ-ალაგ, მაგრამ ასეთი ანდაზა არსებობს, სანამ ცხელია, სანამ ოცნების ლიდერებს პირში ალტიპოს ლოგო უშანთ, მანამდე უნდა კიდევ უფრო მეტად მოვინდობოთ და გავაქტიუროთ, რომ ილაპარაკოს ამ რეჟიმში, რომ აი გარყვნილება თურმე ცუდი ყოფილა და ასე შემდგომ და გენოციდი თურმე არ შეიძლება ნარკოტიკები კლავს და კაზინო რო ძარცვავს ქვეყანას. აი ეს ტექსტის ლაპარაკი უნდა დავაცხებიოთ ოცნების ლიდერებს. წინა საარჩევნოდ, თუ არა, მე არჩევნების მერე რისი მკვლელი არიან ეგენი? არა,
თავისთავად მარტო საუბარი საქმეს არ წვეტავს, ამას ქმედება ჭირდება, ანუ კანონი უნდა მიიღონ, რაც შეგვიდნენ, ხო, ჯერ ხო ფაქტიურად სიწმინდების შეურაცხყოფასთან დაკავშირებით კანონი არ არის მიღებული. მეორე, აი რასაც ახლა ჩვენ საუბრობთ, ნარკოპოლიტიკა საერთოდ არ არის დალაგებული ჩვენს ქვეყანაში. აბსოლუტურად თვითდინებაზეა მიშვებული, თუ ძალიან რბილად ვიტყვით, თორე სინამდვილეში მან ბევრი ინტერესები იკვეთება სხვადასხვა მხრიდან და ეს ჩვენი საქმე არ არის, გაარჩიოს იმან საგამოძიო იმან ორგანოებმა. მეორე კი ისა, მესამე ის რომ აი ამ გარყვნების ბუდეებს უნდა გამოეცხადოს კანონი და ისეთი კანონი უნდა იყოს, რომ ჯერ ერთი საერთოდ ასაკრძალია და თუ ესე ვთქვათ რაღაცა ფორმით აპირებენ ამ საკლუბო იმის შენარჩუნებას, იქ როგორ შეიძლება კაცო არასრულწლოვანების შეშვება? როგორ შეიძლება მაგალ 21 წლამდე ასაკის ადამიანი არ შედიოდეს? იქ რა ხდება? საშინელება ხდება, მამა. აუპატიურებები და რა ვიცი რა აღარ ხდება, რა უბედურებები ხდება. და მამათ მავლების 80% ბავშვობის დროს არის გაუპატიურებული. დიახ, ჩვენავად დაანებო თავი კაცო ასეთი კლუბების გაკეთება სადაც ბავშვებს აუპატიურებენ. რა თქმა უნდა. და მესამე კიდე ის რომ ეს კაზინოები ასე რო არის მილიარდობით თანხა რო გადის საქართველოსთან და ესე ამდენი ათეულობით მილიარდი ესე აქ რა ხდება იცით? ეს ვიღაცა ლობირებს უცხოეთიდან, არ არის გამორიცხული უცხოეთიდან იყოს საერთოდ ეს მართული და მთელი ეს თანხა აქ ვიღაცას რაღაცა კაპიკებს გადაუხდიან, თანამშრომლებს ვიღაცებს რაღაცა წილები შეხვდება და მთელი ეს თანხა გარბის საქართველოს სინამდვილეში. რადგან რა მაინტერესებს ნარკოტიკებთან მიმართებაში? ჩვენ ახლა ვინ გვყავს აბსოლუტური მონარქია არის საქართველოში უკვე დაყარებული. ხო და აბსოლუტური მონარქია რა ოფიციალური ვინ გვყავს? პლანტაციების ხوار გაკეთება ხوار უნდა 2018-19 საფიქრებული იყო იქ ყველაფერი. პლანტაციები ხوار უნდა ნარკოტიკების. აი ვიცით რა, მან აი ჩვენ უწმინდესის და უნეტარესის პატრიარქის აი ძალიან დიდი მე ვიცი ეს ძალისხმევა როგორი იყო ის ყოველდღურად ესაუბრებოდა მთავრობის წარმომადგენლებს ყოველდღურად ხოვდა რომ ეს არ ჩაედინათ ეს არ ჩანდა გარეთ მე შიგნიდან ვიცი მამო საპატრიარქოდან და ხალხი ხანდახან პატრიარქს განიკითხავს წაღმაუგუღმა ჩვენ სამღვდელოებას წაღმაუგუღმა თითქოს ჩვენ არაფერს არ ვცდილობთ არაფერი არ გვაინტერესებს და თითქოს ჩვენთვის საქართველოს ბედიღბალი არის სულ ერთი აი ესეთი დამოკიდებულება აქვს ზოგიერთს და მეცაც ვიტყვი რომ ზოგიერთი პირდაპირ პროგრესის ესე ვთქვათ მტრებად აქტulis და იმ ქვეყნის წინსვლას ხელშუში თითქოს და აი ესე ამ დამოკიდებულებებით რა თქმა უნდა არ არის სწორი ის რომ ჩვენ მივახციოთ შედეგებს და მივახციოთ იმას რომ აი როგორც პატრიარქმა თავისუფლად შეძლო რომ აი ეს პლანტაციების საკითხში მიიღო ძალიან დიდი ასე ვთქვათ მონაწილეობა რომელიც არ ჩანდა აბსოლუტურად ასევე თვითონმა ჩვენთაგანმა სხვა მოძღვრებმაც მარტო ჩვენზე არ არის ლაპარაკი ხო ყველას ხო გვაწუხებს ეს საკითხი ყველა მოძღვრს აწუხებს აი დამოუკიდებლად რომ დაელაპარაკები ხო ყველა გეუბნება რომ აი საშინელება ხდება აქ საშინელება ხდება იქ თვითონაც ხო ისმენენ ამ აღსარებებს და იგებენ კაცო რა ხდება რა უბედურებები ხდება რა და ასე ეს საშინელება რომ მათთვისაც ტკივილია და მათთვისაც ის არის აი ამაში უნდა გამოიხატებოდეს სწორედ ერმა და ბერმა ერთად უნდა მოვითხოვოთ ამისი ასე ვთქვათ აკრძალვა იმიტომ ეს თუ არა იგრძალა ყველაზე უარესი იქნება კი ბევრად უარესი იქნება სახელმწიფოება გაგვიქნება იყო სახელმწიფო აღარ იქნება რამდენჯერ მამო წამოსულად წესის აგებ და ცხარიცრნით მიტირია ჩემთვის დამჯდარვარ და ისეთი ახალგაზრდები ყდება ისეთი ახალგაზრდები რო შეხედავ აი ნეტა თვალი მომცა და მაყურებინაო რისკო დედა უნდა გამختارიყო ის ხო უნდა მამა გამختارიყო და რაღაცა საშინელებების გულისთვის ესე ყდებიან კაცო ამ კლუბური ნარკოტიკებით ყდებიან იმიტომ რომ ქიმიას აძლევენ ქიმიას რომელიც ადამიანის გამოტვინებას იწვევს რა თქმა უნდა მამაო ეს ნებადართული არის სახელმწიფო კანონმდებლობით რა მინდა მამე ეს გამახსენდა არჩევნების მე ახლა რო იყო არჩევნები 26-ში
ბოლო 26-დან მე ერთი კვირა ოცნება და მისი ლიდერების ქეიფ-ქეიფი და დროსტება და ტაშპატურები ქონდათ. ხო და ერთ-ერთ ხვთები რესტორნიდან გამოდიოდა, შემთხვევით ასე შევხვდი და აბოლაპარაკი ახლა ნასობები რამე რომ ვიცნობ ხო ხალხს და ესე იგი რაღაც ჩამოვარდა ამ თემაზე საუბარი შევეხეთ რა გარკვეულებას როგორ ხდება ამ ხანის კლუბები მეთქი რა უბედურება რას მეუნება იცი მამაო ადამიანი რომელიც 10 წლების განმავლობაში იყო სერიოზულ თანამდებობაზე რიგით ამბობი არა შევარდაზის დროს იყო თანამდებობაზე მიშას დროს იყო ახლა აი თანამდებობაზე იყო სერიოზულ თანამდებობაზე ესეო კაცო განვითარებულ ქვეყნებშიო არიო ყველგანო ხამის კლუბები და გაუბრას მამაო გაუბრას და ვეუბნები ცოტა ის უხეშად უთხარი ბიჭო გარყლება რყვნიან ახალგაზრდებს და შენთვის ეს ახალგაზრდა ბიჭის გაუპატიურება განვითარება თუ არ იმეთქი შენთვის ეგ ასეთ ქვეყანას სადაც ესეთი რამეები ხდება და ნებადართულია ადამიანი რომ განვითარებულს უწოდებს იმას უკვე პრობლემა აქვს მამაო აზროვნება სამწუხარო არის ის ვინც ახალგაზრდა ბიჭის გაუპატიურებას გმობს კლუბი რო აქვს ახალგაზრდა ბიჭის გასაუპატიურებელი ოფიციალურად ეს განვითარება იქაცო და გოგოების ახალგაზრდა გოგოების გარკვლის კლუბები როა ნარკოტიკებით რო კლავენ ახალგაზრდებს ეს არის განვითარება ქართული ოცნება და უბედურება ისა შემოგვიფასებო რომ ქართული ოცნების თანამდებობის პირთა აბსოლუტური უმრავლესობა ასე ფიქრობს მათთვის ეს არის განვითარება განვითარებულ ქვეყნებშია ცივილიზებულ ქვეყნებში ასე არის და ისინი მაგ ქვეყნებს უწოდებენ ცივილიზებულ და განვითარებულ ეგები შემთხვევით არ არის ცივილიზაცია და განვითარება შემთხვევით განვითარება არის ზნეობა სადაც ზნეობა კლავენ სადაც არასრულწლოვანი დაუცველია განვითარება კი არა ის არის ველურობა ის და ჩვენ ხარ გონია ჩემო ძვირფასო მსმენელო რომ ხელისუფლებაში ზნეობის ერთგულები არიან დამოყრილები ხო არ გონია ვინმეს აი მაგალითად პატრიოტები აი პოლიტიკოსები არიან ამიტომ თავს უფლებას ვაძლევ გავაკრიტიკო სპორტსმენები ხო არ აბა გავიხსენოთ აბა კაზინოებზე რომ ვის რაღაც ხელისუფლება ღანიბაშვილმა გააჟღერა პრეს კონფერენცია გამართა ახალგაზრდა პარლამენტარმა და დააგმო კაზინოების სადმი დამოკიდებულება ჩვენო გვაფინანსებსო ტალახაზე გულისხმობ და კიდევ ორნი იყვნენ მასთან ერთად ხომ არ დაგვავიწყდა ეს ესენი თქვენ მიკროინფლექს ასულები რა ქვია ოლიმპიადაზე ახლა რო იყო ლოგინები გააპროტესტეს მაგრამ იქო ჯვარი და სიწმინდეების შეურაცხყოფა და სატანის რიტუალები ყო ერთი რამე დააფიქსირა რომელიც რიტუალი ჩაატარეს პირდაპირ სატანისტური მე ვამბობ ახლა სპორტსმენებთან კი არა პრობლემა როგორ პოლიტიკოსობა გადაწყვეტა ბატონო და იმიტომ ვამბობ ბანკას როგორც პოლიტიკოსი იმიტომ ეს და დააპროტესტებინა მაგრამ ვინმე ფული ოცნების სიაში გადამწვარი ზნეობის დამცველები ყავთ საზოგადოების აქტიურობის გარეშე ქვეყანა შეწყვეტს არსებობას ჩვენ გველოდებას ნახე ეთახმებით რომ ნამდვილად ასია თავისთავად ცხადია რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ აი ამ საკითხზე და გვინდა რომ გამოსავალი ვიპოვოთ გამოსავალი არის მხოლოდ აქტიურობაში სხვანაირად არ გამოსავალი ვერ მოიძებნება როგორც არ უნდა ესე იგი თვითოულმა ცალ-ცალკე ადამიანმა ჩვენ ქართველებს ხომ გვაქვს ძალიან საინტერესო ასე თქვათ ამბავი იმისა რომ მამამ როცა დაუძახა შვილებს და მისცა 1 სარი გატეხეს და 10 სარი ვეღარ გატეხეს აი ესე არის ჩვენ თუ ერთიანობა არ დავიწყეთ აი ამ საკითხებში
და თუ აქტიურობა არ გადაიწყოს საზოგადოებამ რომ მოთხოვნები ჩვენ ხო არ ვითხოვთ რომ აი ეს მომეცი რა ქვია ქონება მომეცი ის მომეცი ჩვენ საუბრობთ იმას საერო ტკივილზე ხო ერის ტკივილია და ერის ქვეყნის ტკივილია სხვა რას აკეთებს ის უცხოეთის ქვეყანა ის ჩვენთვის უნდა იყოს ნაკლებად საინტერესო როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე და სუფრაზე დავიშვები ჩვენ 5000 წლიანი ისა გვაქვს რა ქვია ისტორია გვაქვს ასე შემდეგ და საზოგადოებას ვამბობთ ამასთან დაკავშირებით და ერთაბავში ვარ ხოლმე ჩვენ მაშინ უნდა იგუთქვათ როდესაც ეგ საკითხი დგება სხვა ქვეყნები რომ თვითონ განვითარებულები რო არიან მაშინ არის სწორედ შემნა თქვა რომ მე ამდენი ცივილიზაცია და ნუ მასწავლე მე კაცო რა უნდა გავაკეთო როგორ უნდა გავაკეთო მე ვიცი რაც უნდა გავაკეთო მე ვიცი მასწავლა ჩემმა წინაპრებმა ჩემმა ისტორია მასწავლა როგორი უნდა იყოს ჩემი ქვეყანა ჩემი მენტალიტეტი ჩემი შეხედულებები ყველა ამ საკითხებზე რომ აქ ჩვენ მცირე რიცხოვანი ერი ვართ კაცო ჩვენ მცირე ერს გვჭირდება აუცილებლად გამრავლებაც გვჭირდება და წისვლაც გვჭირდება როგორც ეკონომიური ისე სულიერი ფიზიკური ყველანაირად და ამ მიმართულებით თუ ასე წავედით განვითარება კი არ დაუპოველოდება თუ ასეთი რამე გაქორწინება ამბობენ რომ აქციების დროს ლიბერალებმა რომ ქრისტიან გაიგალობეს ხო გვახსოვს ეს რატო გააკეთეს იგი იმიტომ გააკეთეს რომ საზოგადოებრივ ესენი გზნობენ საზოგადოებრივ აზრი საით არის დიახ უღერძელოებს რომ ამბობდა საზერძელოებს ჭიჭე ვაშაძე დადიოდა ბავშვი რატო თემდამას იფსიან საერთო საზოგადოებრივ როგორცრიდა დეშო ჯვართან სანთლებს ანთებენ დღევანდელი ამბავი არის ეს ჩვენ ჯვართან პარლამენტის ის სანთლებს ანთებენ ხო იცი მამი ნახე რატო გეცდება ეს რატო გეცდება ეს იმიტომ რომ საზოგადოებრივ აზრი იციან ამიტომ ჩვენ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ვერ შევძელით ჩვენი ხალხი პარლამენტში შეგვეყვანა შეისრულთა ოცნებამ ეროვნულ კონსერვატიული ადამიანები და ვერ შევძელით სამწუხაროდ ხო მაგრამ მათ იციან საზოგადოებრივ აზრი სად არის და ამ ტექსტით მოძრაობენ ამიტომ ვერ უნდა შევქმნათ საზოგადოებრივ აზრი ამას ხშირად მივუყურებ ამ გადაცემაში ახლა ჩვენ საუბრის დროს შეიძლება ვინმეს კი მოვაბეზრე თავი მაგრამ საზოგადოებრივ აზრი ხშირად და ვისაუბროთ ამ თემაზე და უეჭველი ეს შედეგს დადებს აუცილებლად მამო ჩვენ დრო არ მოგვეწურა ცოტა უკვე მივუახლოვდით ჩვენი ასეთ გადაცემით ტაიმს ასე ვთქვათ და მოდი ახლა დღეს დავამთავროთ ჩვენ ამ თემაზე კიდე ხშირად ვისაუბრებთ რა თქმა უნდა უფრო ბევრ საინტერესო საკითხებსაც აღმოვაჩენთ და ვისაუბრებთ ამ საკითხებზე რა თქმა უნდა ჩვენ შევეცდებით იმასაც რომ აი დღეს ჩვენ შემოგთავაზეთ გარკვეული გადაჭრის გზა რომ ეს აქტიურობა საზოგადოებრივი აქტიურობა ერისა და ბერის ერთიანობა ამ საკითხებში მოიტანს აუცილებლად შედეგს და ასე რაღაცა ჩვენ თუ არ ვეცადეთ და თუ არ შევძელით ის რომ რაღაცა მოვიფიქროთ, კარგად მოვიფიქროთ, დავალაგოთ ლამაზად ისე რომ ამან შედეგი გამოიღოს, თავისთავად ცხადია წინ ვერ წავთ. ამით კი ბატონო, ყველას გისურვებ წინსვლას ჩვენ თავსაც და მადლობა ყურადღებისათვის. მამაო დაგულოცეთ და დავამთავრეთ. ვერა ჩვენ ლაპარაკებთ მამაო და საერთო პარაკლისის თარიღ საზოგადოებას ვერკვით. ამას შევატყობინებთ საზოგადოებას, ჩვენ როცა ასე მოვიფიქრებთ, როდის შეიძლება ჩატარდეს, გავაგებთ. მეტო კომენტარები იყო, ერთად ვილოცოთ შემოგიერთებით არის სურვილი. და სიტყვით ჩვენ გვაქვს ჩვენი ქართველების ხარდაჭერის იმედი, იდეას რომ ხალხი მოუჭირო რა თქმა უნდა თუ არა მე დამიჭერეთ თუ არა ხარს მაგით ბევრს არაფერჩლის იდეას თვითონ დაუჭირო ხარი თუ კი მოეწონა აქტაობა პიროვნულობაზე არ არის თავისთავად რა თქმა უნდა
ჩვენ ყველა როგორც გამხარდება, მამო, მე სულ არ მინდა აბსოლუტურად არაფერი თუ დავინახავ რომ ეს კანონები მიღებულია, თუ დავინახავ რომ ეს რაც აკრძალულია, მე საერთოდ არაფერი არ მჭირდება, არავითარი ინტერესი სხვა არ მაქვს მაგის გარდა. ისევე შენც მამო, მე დარწმუნებული ვარ მაგაში. არაფერი პირადული, მხოლოდ სამშობლო. დიახ, სამშობლო, ვინდა ჩვენ კარგი და წიწასული. გაიხარეთ. ზნეობა და ჩემი საწოლება, არც პირადული არ არის. მამაო, ზნეობის საკითხებზე ერთხელ ჩვენ ჩავატაროთ გარკვეული, იმიტომ რომ საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია და თვითონ ხელსაც აინტერესებს, იმიტომ რომ ხშირად ზნეობა მარტო სიტყვად რჩება ხოლმე და აზრი შიგნით რადებს ამ ზნეობაში, ამის განმარტებაა საჭირო. კი ბატონო, კი ბატონო. გაიხარეთ. მამაო, დაულოცეთ და ვისურვებთ ასევე დალოცვილი გამყოლ გვერდვა ყველანი. იგეთე მოგცეთ ვერ. კარგად იყავით, შვიდად და წყნარად მოგცეს უფალმა ძირისა და დაღვიძების საშუალება. ამინ. კეთილი ანგელოზები ყველა. ამინ. და ეხლა მე მინდა რომ ჩვენ ყველამ ერთად ვიგავობოთ ღირს არ შეშმარიტად. ღირს არ შეშმარიტად რათა გადიდემდე შევისალო აქცია